გარდაბნის რაიონი, სოფელი ვახტანგისი. აზერბაიჯანელებით დასახლებულ მხარეში ერთადერთი ქართული კერა, წმინდა ნიკოლოზის სახელობის მამათა მონასტერი. ამ მონასტერში მღვდელმონაზონი მამა ნეოფიტე უროტაძე უკვე რამდენი წელია მოღვაწეობს და რამდენიმე სტუმარ მორჩილთან ერთად ასრულებს ტიპიკონს. როგორც ვთქვი, აზერბაიჯანელებით დასახლებულ მხარეში ეს ერთადერთი ქართული მართლმადიდებლური კერაა. ამ ადგილას ადრე ქრისტიანული სასაფლაო ყოფილა, ხოლო მინდორველი და ტყე მეფე ვახტანგ გორგასლის სანადირო ადგილი. კომუნისტების დროს აქაურობას ულიანოვკა ერქვა, შემდეგ დაუბრუნდა ძველი სახელი ვახტანგისი. წმინდა ნიკოლოზის სახელობის მონასტერი სიცოცხლით სავსეა, უფრო სწორად, ამდენ მუსლიმში ქრისტე მაინც მუდმივად ცოცხალია, მამა ნეოფიტე უგალობს უფალს. სამონასტრო ტიპიკონის მიხედვით ცისკრის 6 საათის ლოცვიდან წუხრის ლოცვებამდე და საერთოდ ბავშვობიდან, როცა მას ოჯახში ძილის წინ ზღაპრების ნაცვლად იესოს იგავებს უკითხავდნენ. ქვენათკოცელი ყმაწვილი 2005 წლიდან ვახტანგისში მოავლინეს მღვდელმონაზვნად. დღეს იღუმენი ნეოფიტე დიდი სიყვარულით ელოდება საქართველოს მიწაზე ვახტანგისში 1000-ში ერთხელ ჩასულ მართლმადიდებელ სტუმარს. მამა ნეოფიტე ყველას უყვარს, ქართველსაც და იქაურ აზერბაიჯანელსაც. სწორედ აქ მაცხოვრებელმა აზერბაიჯანელებმა მიიღეს დიდის მოწიწებით მონაწილეობა ვახტანგისის წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის აშენებაში. მთელი სერთგულებით დაუღალავად შრომობდნენ ქრისტიანთა უფლის სახლის კედლების ასაშენებლად. ულამაზესია ვახტანგისის წმინდა ნიკოლოზის სახელობის მამათა მონასტრის ეზო ყურე და თავად ეკლესია. თუთების ხეივნით შედიხარ ამიდუმალ სამყაროში და დნები და ტკბები უგემრიელესი ნაყოფის დარად. თუთების ხეივნის ბოლოში უკვე აზერბაიჯანის საზღვარია. ქრისტიანული სამყაროდან სულ რაღაცას მეტრში მაჰმადიანთა მიდა მოიშლება. თუმცა ვახტანგისიც არაა ნაკლული ამ სამყაროსი, რადგან ადგილზე ქართველთ აზერბაიჯანელების ჭარბობენ და დადის მამა ნეოფიტე უფლის იმედად. მარტოკა მშვიდად ხელებ აპყრობილი სამშობლოსა და თავისი ერის ბედნიერებას ავედრებს უფალს, შემდეგ თავის საყვარელ თუთიყუშებს მიესიყვარულება და მოცალეობის ჟამს ქარგვას შეუდგება. მამა ნეოფიტე სასულიერო სემინარიის დამთავრების შემდეგ თაბორის მთაზე არქიმანდრიტ ბართლომესთან ერთ წელიწადში კაბიანი მორჩილი გახდა. მერე ბერად აღიკვეცა, შემდეგ გარკვეული გზების გავლის შემდეგ ვახტანგისის მამათა მონასტერში გადაიყვანეს. ადგილობრივ მოსახლეობას რწმენა შესუსტებული აქვს. ტაძარი 1993 წლამდე არ მოქმედებდა და შესაძლოა ეს იყოს ამის მიზეზი. აქაურ აზერბაიჯანული მოსახლეობა ძალიან თბილ ურთიერთობაშია ჩვენთან. გიორგობის დღესასწაულზე ქართველებს აზერბაიჯანელები ჭარბობდნენ. შემოწირულობაც გაიღეს მონასტრისთვის. ხუთი ძროხა გვაჩუქეს და მონასტრის მშენებლობაზეც მუშაობდნენ. შიშით და მოწიწებით ეპყრობიან მართლმადიდებელ მონასტერს. გარდაბანში ღვთისმშობლის შობის სახელობის ეკლესიაც მოქმედებს და ერისკაცობა იქ ესწრება ღვთისმსახურებას. ბერების ცხოვრება ასეთია. სადაც გაკურთხებენ, იქ უნდა წახვიდე. ნამდვილად არ შემცდარ ვარ, ეს ნაბიჯი რომ გადავდგი. ღვთის განგება ყოველივე, გვიამბობს მამა ნეოფიტე. მამა ნეოფიტე უროტაძე და თქვენ წოდებით იმძანდებით მამაო? ფოზონტ იღუმენი. იღუმენი, ხო? და რომელ წლიდან აღიკვეცეთ და აი აქ როდის მოგზანდით მე? 2005-დან აღიკვეცე. 96-ში ჩავაბარე სემინარიაში და ეს სკოლის დამთავრების შემდეგ. და როცა დამთავრე, რამდენიმე წლით ისე დავბრუნდი სოფელში. იმედავით ნეობდი. სად, რომელი სოფლიდან ეპარეთ? ქარელის რაიონის სოფელი ქვენათკოცა. მე 2005 წელს, 5 წელს, 4 წელს წამოვედი თბილისში. მონასტერში 2005-ში აღიკვეცე მერად. ეს მონასტერი მდებარეობს ორტაჭალაში, აბანოთუბნის თავზე, დევისწოლების მამათა მონასტერში. აგიდეთის. საგიტ საკმაოდ პატარა ხართ და მაინტერესებს 96 წელს დაამთავრეთ სკოლა. ჩააბარეთ სასულიერო სემინარიაში, აკადემიაში უფრო სწორად. როცა მოხდა, რომ მე ბერად აღიკვეცეთ. ამ განაპირობა, რომ მაინც და მაინც ბერად უნდა აღვეცილებავით. ისეთი ასაკი, რომ ასაკის გამო არ ხდები ამ ბერად. ბევრი ვიცით ხან შესულებიაში. არიან მოხუცებით ისე გადენაქვაბენ და მისი ბერები არ ხდებიან. მაგრამ ბევრი ვიცით, ბევრად ახალგაზრდა, ვინც ამისაზე დგება. მართლა მაინტერესებს გულწრფელად რატომ? შეიძლება ეს კითხვა ხანდახან გონდეთ რომ რაღაცა პრობლემის გამო უნდა წავიდეს ადამიანი მონასტერში. ესეთი ახსნა შეიძლება
მოეძებნოს ბერობა არ არის პროფესია. თუ დაგეგმამ, ისწავლონ და შემდეგ აღასრულო. თუ შეცვლა ნებისმიერი პროფესიის ადამიანი გამოვარ, დაამთავრებს უნივერსიტეტს, ისწავლის, შეისწავლის პროფესიას და გამოვარ, მაგრამ ბერობა როგორ შეიძლება ისეთქვა, ვერ ახსნის, ანამ მის გემოს არ დაიგებ. რაც არ უნდა უხსნ ადამიანს ხილი, როგორი გემრიელია, თუ ის არ შეჭამს, ის ვერ გაიგებს მაინც მის გემოს. ჩემი აზრით აი ეს არის. სულის ძახილია, სულის მოხდა. ჩაწდები ბოლომდე, ცოტა. არა, მე ისეთ რა მაინტერესებს, აი მე ბევრჯერ გამიგია რომ თქვა სკოლა დაუმთავრებიათ, მე ჩაუბარებიათ სხვაგან, თქვა უმაღლესი სასწავლებელი იყო თუ საშუალო, პროფესიული სასწავლებელი თუ ტექნიკური სასწავლებელი თუ რაღაც სხვა სწავლებისთვის მოუკიდიათ ხელი და მე შეიძლება სულის ყივილმა გადაწყვიტოს რომ ის დაადგეს სასულიერო სწავლების გზას. მაგრამ აი თქვენ პირდაპირ სკოლის ასაკიდან წახვედით. მე წავედი სემინარიაში. მე დავბრუნდი ისე ვერში. ეს დავბრუნება იყო გარკვეულწილად თავის გამოცდაც. რა მინდოდა? უფრო სასულიერო მხარე თუ საერო მხარე? მაგრამ მე ვთქვი ქვედაში. სანამ თქვენ შეგხვდებოდით მამაო, ბატონმა გელამ მითხრა, თქვენ მოკარგული ქონიათ აი ეს ღვთისმშობლის ხატი, თქვენ მეზაბუთარი ხელი, კიდევ წმინდა გიორგის ხო? ჩემს ოჯახში ნახება ღვთისმშობლის. მე ის ხატები არ მინახავს, იმედი არის რომ ბატონი გელა მაჩვენებს, ან თქვენც თუ გაქვთ თქვენი მოკარგული, შეგვიძლია რომ გადავიღოთ. აი საიდან წამოვიდა? მე კი ვიცი რომ მთელი საქართველო თითქმის მაშინ მოექცა სულიერებისკენ, მთლიანად საქართველო თავისი თაობებიანად, საშუალო იყო ის პატარა თუ უფროსი თაობა სულიერებისკენ, როდესაც ეროვნული მოძრაობის მუხტი შემოვიდა და ყველანი ისე არადგებოდნენ, ალბათ გაიგვიძებდნენ, ისე საწოლიდან ისე არ წამოდგებოდნენ, მამაო ჩვენო რომ არის თქვა, მათ შორის მეც ვიყავი. და თქვენ უკვე ასე ვთქვათ, დაკვალიანებული იყავით ამ სასულიერო ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის პერიოდია, როდესაც თქვენთვის უკვე უცხო ხილი არ იყო, ანუ ათეისტური ხანა აღარ იყო, მაგრამ მაინც საიდან წამოვიდა ეს, რომ თქვენ უნდა მოგეკარგათ არა მეომარი, არამედ ღვთისმშობელი. მამაჩემის ბიძაშვილიდან მამიდად მეკუთვნეს ფეთერ უროტაძე. მუშაობს ახლაც სასულიერო სემინარიაში, ასწავლის ხელსაქმეს, უკვე 30 წელია ამ საქმეს ეწევა. როცა ჩამოდიოდა სოფელში, მახსოვს რომ ბავშვები შემოვიკრიბებოდით მის ირგვლივ და გვიყობოდა. მაშინდელი ჩემი გაგებით ძალიან საინტერესო ზღაპრებს. მაგრამ როდესაც გავიზარდე, აღმოჩნდა რომ ეს ზღაპრები იყო შემოგმელი ცხოვრება, დავით გარეჯელის ცხოვრება. სამეთი ასულიერო ამის ცხოვრება საერთოდ და დიდი დამსახურება მისი რომ მოხვდი სემინარიაში. ეს რომელი ღვთისმშობელია მამაო? ფსავშემსმენელი. ხატიდან გადავიღე. კონკრეტება გავაკეთე, მაგრამ მე თვითონ დავამოკლე დიდია და ეს ვერ შევძლებდი და შრომატევადია ძალიან. შესამოსელი უფრო მარტივად გაკეთება, სახეს ძალიან წვრილად ჭირდება რომ გამოვიდეს. კარგით მამაო, განმაგდოთ საუბარი. იმასთან დაკავშირებით მე რატომღაც ესე იგი ალბათ იმიტომ რომ დედამიწა ცოტა ხარიყოს ძალიან დამძიმდა ცოდვებით, დამძიმდა გაუტანლობით, შურით, გარყვნილებით. ეს ალბათ გლობალიზაციის პროექტის ნაკოფია და არ ვიცი საიდან ბრუნდებით მამაო. მე მაინტერესებს წამოვედით ვითომ ეს სოდომ გომორის ცოდვებიდან განთავისუფლდით გარკვეული პერიოდი და ახლა ისე იქითკენ ბრუნდებით. ეს მართლა რეალური საშიშროებაა რომ ბრუნდებით იქითკენ. ბოლო ჟამია თუ რა არის, თუ უკვე ანტიქრისტე არის საკმაოდ გამეფებული. რა არის ბოლო ჟამზე? მე არაფერი შემიძლია გითხრათ. თვითონ უფალი ამბობდა მაცხოვარი ამ ქვეყნად, როდესაც იყო ხორჩი მყოფი, რომ მეც კი არ ვიცი როდის იქნება ბოლო ჟამი. რა თქმა უნდა თვითონ იმცოდა უფალი იყო სამეფო ერთპიროვნული მასში გახოცილებული და
უბრალოდ ამბობდა იმის გამო, რომ მოციქულებს არ დაეძალებინათ და როგორც სრულ კაცს, სრულ ადამიანს, მაინც ადამიანური სიცოცხლეც არ გამოვლინდა და იმდენად უყვარდა მოციქულები, რომ მაინც არ ეთქვა მათთვის დრო და ჟამი, როდის შეიძლებოდა ყოფილიყო მეორედ მოსლა. და ამით დაიწყო ობალმა თავი და უთხრა, რომ ეს არ ვიცი, როდის იქნება, მხოლოდ მამა მიცის ეს. და არც ანგელოზებმა არ იციან ამის შესახებ. მაგრამ ჩვენ ვიცით მინიშნება სახარებიდან, რაც სრულიად საკმარისი უნდა იყოს ნებისმიერი მორწმუნე ადამიანისთვის. სახარება შესაძლოა ეს ვკითხულობთ. როგორც ხეს ვამჩნევთ, რომ კვირტი გამოსდის და ვიცით, რომ ახლოს არის გაზაფხული, ასევე ის ჩამონათვალი სხვადასხვა სტიქიებისა, ცოდების გამრავლება, სხვადასხვა მოვლენების დაჩქარების უნდა იყოს ნიშანი იმისა, რომ ბოლო ჟამი ახლოს არის. და რასაც ჩვენ ვკითხულობთ სახელწმინდა წერილით, რომ რა უნდა იყოს ბოლო ჟამს წმინდა მამათა გამოცხადებებით, წინასწარმეტყველებით, თითქმის არც ძალიან შორს არ ვართ ბოლო ჟამის სამყაროს დასასრულიდან. მაგრამ უფლისთვის არის 1000 წელი, ვით არც ერთი დღე. ამიტომ ჩვენ რო გავთვალოთ ეს წლებზე ჩვენი აზროვნებიდან გამომდინარე, ეს იქნება რა თქმა უნდა მცდარი, რადგან თუ უფლისთვის არის 1000 წელი, ვით არც ერთი დღე, ჩვენ არ შეგვიძლია ეს გავთვალოთ ისე, რომ ან ჩვენი მოსწრება ვივარაუდოთ, ან ჩვენი შვილების, ეს არ ვიცით როდის იქნება. უფალი ყოველთვის გვამზადებს იმისთვის, რომ მზად ვიყვეთ შესახვედრად უფლის მეორედ მოსვლისა. იოანეს სიტყვები გვახსოვს, ჩვენ როდესაც უმზადებდა გზას უფალს, სანამ ნათლისღებას მიიღებდა მასხვარი ორდანეში, რომ იოანე ნათლისღების პირველი სიტყვები ეს იყო: შეინანეთ, რამეთ უახლოებულო სასწაულის ათ. მაშინ უკვე აჩქარებდა იოანე ნათლისმცემელი. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა და საუბარი მამა ნეოფიტესთან ამით დასრულდა. იმეც ვიტოვებთ, სულ მალე კვლავ შევხვდებით იღუმენ ნეოფიტეს და უამრავ საინტერესო საკითხებზე და ასევე პრობლემებზე ვისაუბრებთ. ქეთი სესიაშვილი, არჩილ ბრელიძე, ბეკა ტივი.